დღეს მინდა გასწავლო ერთი მნიშვნელოვანი ზმნა. სვლა, andare. Io vado. მე მივდივარ. Tu vai. შენ მიდიხარ. Lui ან ლეი va. ის მიდის. Noi andiamo. ჩვენ მივდივართ. Voi andate. თქვენ მიდიხართ. Loro vanno. ისინი მიდიან. როცა იმეცადინეობ და სწავლობ ამ ზმნას, გთხოვ, რომ ოთახში იარო, რომ იმოძრაო. ეს დაეხმარება შენს თვინს, რომ უფრო კარგად დაიმახსოვროს ინფორმაცია. თუ გინდა გაიგო მეტი ჩემს კურსებთან დაკავშირებით, გთხოვთ, რომ მომართო პირადში და გაპირდები, რომ არ იგალებ. ახლა დაწერე კომენტარებში შენი რუტინა. შეგიძლია დაიწყო ასეთი ფრაზით. Ogni giorno vado, ყოველ დღე მივდივარ და დაამატო ადგილი.